ერთ პერიოდი იყო, როცა ბარებში ესე სერიოზულად უკრავდი რეგულარულად და შემოვიდა მღვდელი პატარა ბიჭით. ეს ბიჭი მოვიდა, აი ესო გეძახისო რა, ეს კაცი რაღაცა მღვდელიო მამა ჩემიო და თუ შეიძლება მივედი დავლიეთ რაღაცა გავიცანით ერთმანეთს, დავმეგობრდით. მერე სახლში დამპატიჟდა, აქვე ვცხოვრობ, ხო? კოტე აფხაზის ქუჩაზე იყო, მე მგონი და აქვე ვცხოვრობ, ავედი, ვისაუბრეთ რაღაცა, დავლიეთ რაღაცა ამო და მერე წამოვედი და რატოღაც არ ვიცი, თავი პრივილეგირებულად ვიგზენი თუ რატო დავჯეხი მთვრალი, არ ვიცი, 3 კილომეტრი იყო სახლამდე, მაგრამ ვიფიქრე რომ აი 3 კილომეტრი ეხლა რა მოხდა და პატრულმა გამაჩერა იმის გამო, რომ მწვანეზე გავჩერდი, მანდ დავიწვი. ხო ის ზედმეტი სიფრთხილიდან რომ სგარო სისულელეს აკეთებ და მწვანეზე გავჩერდი და გამაჩერეს. გამაჩერე რომ გამაჩერე მეთქი ნუ კი ბატონო, წაიყვანეთ მანქანა, ხმას არ ვიღებ, დამნაშავე ვარ და მერე ილაპარაკეს რაღაც თავისებად და წადი წადიო და სახეზე კარგად გამოვიყურებოდი და აი წადიო და სხვა დროსო იცოდეო რომ ბოლო იყოსო. მართლაც ბოლო აღმოჩნდა. ხო.